ორმაგი სტანდარტის ახალი საფეხური მთავრობისგან ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება მის მიერვე დაწესებულ აკრძალვებს არღვევს. თბილისელები გვაპატიებენ, თქვა პრემიერ მინისტრმა კიკვიძის სკვერის გახსნაზე, სადაც ღონისძიებას რამდენიმე ათასი ადამიანი ესწრებოდა. არადა პანდემიის გამო ხელისუფლების მიერ შემოღებული აკრძალვებით ღია სივრცეში გამართულ შეკრებას 200 კაციანი ლიმიტი აქვს. მომღერლები, რომლებიც ამ შეზღუდვის გამო კონცერტებს ვერ მართავენ, ხელისუფლებას შერჩევით მიდგომებში ადანაშაულებენ და ამბობენ, რომ ქართულმა ოცნებამ წინა საარჩევნო კამპანია კანონის დარღვევით დაიწყო. ცელ ხაზზე ფორმულას უდასტურებენ, რომ მასობრივ თავშეყრასთან დაკავშირებული შეზღუდვები კვლავ ძალაშია. უპასუხოა კითხვა, რატომ არ კანონობს მთავრობისთვის კანონი. ცოტათი ოდნავ ჩვენსავე მიღებულ რეკომენდაციას ვარღვევთ 200 ადამიანზე, მაგრამ დარწმუნებული ვართ, რომ თბილისელები გვაპატიებენ ამას. ქვეყნის პრემიერმა საზეიმოდ გახსნილ პარკში საჯაროდ გამოსვლისას თავად აღიარა, რომ მისივე ხელისუფლების მიერ დაწესებული შეზღუდვები დაარღვია და კიკვიძის პარკში იმაზე მეტი ადამიანი შეიკრიბა, ვიდრე ეს პანდემიის გამო დაწესებული რეგულაციებით ანება დართული. ის რომ კიკვიძის პარკში გუშინ პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვები ნამდვილად დაირღვა, სამთავრობო ცხელხაზეც გვიდასტურებენ და ამბობენ, რომ ღია ცისქვეშ არაუმეტეს 200 ადამიანის შეკრებისთვის იურიდიული პირიცა და საჯარო პირიც ამ დრომდე ჯარიმდება. ღია ცისქვეშ ქალბატონო დაიშვა, როგორც მოგეხსენებათ, ღონისძიებები არაუმეტეს 200 ადამიანისა. ახალი რეგულაცია არის, რომ ღია ცისქვეშ დაიშვა ქორწილები და პრემიერს იმედი ჰქონდა, რომ თბილისელები ამ დარღვევას აპატიებდნენ, თუმცა მოქალაქეების ერთი ნაწილის კრიტიკა მაინც დაიმსახურა. ორმაგი სტანდარტი, შერჩევითი სამართალი და უსამართლო ჯარიმები. პროდიუსერი კახა მამულაშვილი ერთ-ერთია, ვინც პანდემიის დაწყებიდან დღემდე მუსიკალურ შოუებს ვეღარ მართავს და ამ დრომდე კონცერტებზე ვერც ბილეთებს ყიდის და არც 200 მაყურებელზე მეტის დაშვების უფლებას აძლევენ. უშინ უყურე კონცერტს ღია ცისქვეშ, სადაც თვითონ მთავრის წერემა აღიარეს, რომ დარღვევა იყო იმ შემთხვევაში რეგულაციის და შვენიერი საღამო ჩაატარეს, რასაც სარკასმის გარეშე მივესალმები ამ რაოდენობით ხალხს. ეს რეკომენდაციები ყველასთვის ერთი უნდა იყოს, ყველამ უნდა გაითვალისწინოს და რაც არის კონკრეტულად ერთი ობიექტისთვის, ის იგივე უნდა იყოს მთავრობისთვის. წინა საარჩევნო მასშტაბური კამპანიის დასაწყის უწოდებს გუშინდელ ხალხმრავალ ღონისძიებას კიკვიძის პარკში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელი და ამბობს, რომ სტეფანეს კონცერტი პარკში ერთგვარი მაგალითი იყო, როგორ მოიქცევა ხელისუფლება არჩევნებამდე. დიდი ალბათობით შესაძლოა ამ ტიპის შეზღუდვები არის ჩვეულებრივი მოქალაქეებისათვის და ის ავრცელდება ყველაზე ამ ქვეყანაში თანაბრად. სექტემბრიდან უკვე ესე ოფიციალურად შევალთან წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში და იქ შესაძლოა ჩვენ ვნახოთ სხვა შემთხვევებს, სადაც ხელისუფლება გამოიყენებს თქვათ აკრძალვის ან შეზღუდვის მექანიზმს, მაგრამ იდენტური რეაქცია არ ექნება, როდესაც ეს დაკავშირებული შეიძლება იყოს პროსახელისუფლებო ჯგუფებთან. სამოქალაქო აქტივისტი ნატა ფერაძეკი ფიქრობს, რომ ნაცვლად იმისა, რომ ხელისუფლებამ საკუთარივე შემოღებული რეგულაცია პირველ რიგში თვითონ შეასრულოს და საზოგადოების მაგალითად იქცეს, ადამიანებს აჩვენებს, რომ მათზე მაღლა დგას და ყველაფრის უფლება აქვს. ეს იყო უბრალოდ დაცინვა, ცინიკური და კიდე ერთხელ ჩვენება, რომ ფეოდალებს არაფერი არ ეხება და მხოლოდ დაბალშრეებში შეიძლება ეს გავრცელდეს. გუშინ იყო პარლამენტში დამტკიცება გენგეგმის, რომელზეც არ წავედით აქტივისტები მხოლოდ იმიტომ, რომ არ შეუწყოთ ეპიდემიას ხელ და ამასობაში აი ესეთი უტიფარი მთავრობა ყავს. კიდევ ერთი სამოქალაქო აქტივისტი და მოძრაობა სირცხვილიას წევრი გიგა მაქარაშვილი 2020 წლის 20 ივნისის დღეს იხსენებს და ამბობს, რომ გავრილოვის ღამის ერთი წლის თავზე ყველაზე მეტი რესურსი სწორედ დისტანციის დაცვაზე და რეგულაციების შესრულებაზე დაიხარჯა. ამ დროს თავად ხელისუფლება შეზღუდვებს არ ითვალისწინებს, მაშინ როცა კრიტიკულად განწყობილ სამოქალაქო საზოგადოებას და აქტივისტებს ქუჩაში ხალხმრავალ პროტესტს უგრძალავს. არა მარტო სამართალია შერჩევითი, შერჩევითია პროტესტი, შერჩევითია დისტანციაც კი. ქართული ოცნება გადავიდა საარჩევნო რეჟიმზე და საერთოდ არ აინტერესებს კოვიდი ახლა. კოვიდი აინტერესებს მარტო მაშინ, თუ მის წინააღმდეგ ან განსხვავებული აზრის ხმამაღლა დაფიქსირება ხდება. გახსოვთ 20 ივნისს რამდენიმე ათასი ადამიანი დისტანციაზე ყავდა, უამრავი რესურსი დაიხარჯა იმისთვის, რომ ეს ადამიანები დამდგარიყვნენ დისტანციაზე და ასეც მოხდა, რაც არ მოხდა გუშინ.
სამოქალაქო საზოგადოებამ ზუსტად იცის, რომ ქვეყნის პრემიერს, ქალაქის მერსა და გუშინდელი ღონისძიების არცერთ ორგანიზატორს ჯარიმის გადახდა არ მოუწევს. მედია საშუალებებში გასულ კიკვიძის პარკში გამართულ ხალხმრავალ კონცერტს ამ დრომდე დაავადებათა კონტროლის სფეროში მომუშავე არცერთი სპეციალისტი არ გამოხმაურებია და არ უთქვამს, რომ ის, რაც გუშინ პარკში ხდებოდა, საფრთხის შემცველია.